ანდრია კრიტელის კანონი. სამშაბათი. ლოცვითა წმინდათა მამათა ჩვენთა უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო შეგვიწყალენ ჩვენ ამინ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო დიდება შენდა მეუფეო ზეცათაო ნუგე შინისმცემელო სულ ჭეშმარიტებისაო რომელი ყოველგანი ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა საუნჯეო კეთილთაო მომნიჭებელო ცხოვრებისაო მოვე და დაიმკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნინ სახიერო სულნი ჩვენი. წმინდაო ღმერთო წმინდაო ძლიერო წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო წმინდაო ძლიერო წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო წმინდაო ძლიერო წმინდაო უკვდავო შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდათა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ყოვლა წმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ. უფალო გვიხსნე და გვილთინე ცუდათა ჩვენთაგან მეუფეო შეგვინდე უსჯულოებანი ჩვენი. წმინდაო მოიხილე და განქორნე მოძრულებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მამაო ჩვენო რომელი ხარ ცათა შინა წმინდა იყავნ სახელი შენი. მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითაცე ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მომე ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, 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 უფალო შეგვიწყალენ. მოვედით თაყვანისცეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა, მოვედით თაყვანისცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა, მოვედით თაყვანისცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. ღმერთო შეწენასა ჩემსა მოხედენ უფალო, შეწენად ჩემდა ისწრაფე. შცხვენოდენ დაკნემებოდენ რომელნი ეძიებენ სულსა ჩემსა, მართლუკულნ იქცენ და სირცხვილეულ იქნენ, რომელნიც რახვიდეს ჩემთვის ზვირსა, მიიქცენ მუნ თქვესვე სირცხვილეულნი, რომელნი მეტყოდეს მე ვაშა-ვაშა, გალობდნენ და იხარებდნენ შენდამი ყოველნი, რომელნი გეძიებენ შენ უფალო და თქვენ მარადის დიდარს ღმერთი, რომელთა უყვარს მაცხოვარებაი შენი, ხოლო მე გლახაკ და დარდუმილ ვარ იმე, ღმერთო შემეწიე მე, შემწნა მხსნელი ჩემი ხარ შენ, უფალო ნუ ჰყოვნი. შემწე და მხსნელ და მფარველ მეყავე მაცხოვრებად ჩემ და ესე ღმერთი ჩემი და ვადიდო ესე უფალი მამისა ჩემისა და აღვამაღლო რამე თუ დიდებულ არს. შემწე და მხსნელ და მფარველ მეყავე მაცხოვარებად ჩემ და ესე ღმერთი ჩემი და ვადიდო ესე უფალი მამისა ჩემისა და აღვამაღლო რამე თუ დიდებულა არს. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე. მივე მსგავსე კაინს მკვლელსა ცნობითა და მოუკალ სულისა სვინდისი და განვაცხოველენ ხორსნი და აღვრძენ მასზე და გულისა ჩემისა იგი ვნებულნი გულისთქმანი. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე აბელისსა იესო არა მიემსგავსე სიმართლესა და ძღვენის საღმრთონი არა მოგართვენ შენ, არცა საქმე ღირსი, არცა მსხვერპლი განწმენდილი, არცა ცხოვრება უბიწო. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე, ვითარცა კაინ სულო ჩვენცა შევსწირენით ღმერთსა საქმენი ხენეში მსხვერპლთა თანა შეგინებულთა და მოქალაქობითა ბილწი და მოძაგებული, რომლითა დავისაჯენით. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე, ცხოველად შემზილა თიხა ხელოვანთ მთავარმან მეკეცემან ხორცსად და ძვალად სამშვინველად და სულად, არამედ ჰოი მხსნელო ღმერთო და მსაჯულო ჩემო მონანდული შემიწყნარე. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე, აღგიარებ მაცხოვარ ცოდვათა რომელნი ვქმენ და ხორცთა და სულისა ჩემისა წყლუთა ნაგვემთა, რომელნი შინაგან მწარედ დამესხნეს ჩემზე და მკვლელებრთა გული სიტყვათა. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე, დაღა თუ სცოდე მხსნელო, არამედ უწყიამ თუ ტკბილ ხარ, მოსწყლავ თანალმობით და ვკურნებ წყალობით, მტირალსა მიხედავ და უძღებსა შვილსა კვალად შეიტკბო ვითარცა ღმერთი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ზესთარსო სამებაო ეტყვთაებით თაყვანისცემულო, აღიღე აწ ჩემგანცა სახივი მძიმე ცოდვისა და ვითარ კაცთმოყვარე მან მომმადლენ მთსრემლნი სინანულისანი. აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდი ამინ. ღვთისმშობელო სასო ყოველთა მგალობელთა შენთაო, აღიღე აც ჩემგანცა სახივი მძიმე ცოდვისა და ვითარ კაცთმოყვარე მან მომმადლენ მთსრემლნი სინანულისანი. მოიხილეცაო და ვიტყოდე აწ და ვაქებდე ქრისტესა ქალწულისაგან მოსრულსა ჩვენთვის. მოიხილეცაო და ვიტყოდე აწ და ვაქებდე ქრისტესა ქალწულისაგან მოსრულსა ჩვენთვის. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე. ჩემი კერნატყავისა სამოსელნი ცოდვა მან ჩემან და ღვთივ სამოსელი გამძარცვა. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე მოსიეს მე სამოსელი კდემისა მსგავსად ლეღვისა ფურცელთა მხილებად თვითმფლობელთა ვნებათა. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე სამოსელი შებღალული მოსიეს და წვირითა ვნებულად გემოვნისა ქცევისათა ვიშთვები. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე შთარდომილ ვარ უფსკულსა ვნებათასა და ნივთთა ხრწნილებასა ამისთვის მეცინის მტერი ჩემი. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე ნივთმოყვარე და მონაგებთმოყვარე ცხოვრება უნივთოსა აღვირჩიენ და შევზრქენ ცოდვითა. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე განვაშვენე ხორცთა ხატება და მრავალფერთა გულისთქმათაგან შეგინებულ ვიქნებენ და დავისაჯე. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე გარეშისა ხოლო განშვენებისა მზრუნველმან შინაგანი ღვთივქნული შემყოფა უგულებელს ჰყავ. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე პირველისა მის ხატისა სიკეთე დავფალ ვნებითა შინა მპოვე მხსნელო დრაქმისა მის მსგავსად. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე ვითარცა რა მეძავი ხმობ შეგცოდე ხოლო მან შეგცოდე შენ და მიიხვენ ცრემლნი ჩემნი მირონად. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე მილხინე მე ვიტყვი მეზვერისაებ მაცხოვარ მილხინე მე რამე თუ არავის უცოდავს ჩემებრ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა სამებასა ერთსა სამპირებითა ვაქებ ყოველთა ღმერთსა მამასა ძესა და სულსა წმინდასა აწ და მარადის და უკუნით უკუნისამდე ამინ. უბიწო დედოფალო ქალწულო ყოვლად საგალობელო ევედრე გულს მოდგინეთ რათა გვაცხოვნეს. დაამტკიცე უფალო კლდესაზე და მცნებათა შენთასა შერყეული გონება ჩემი, რამე თუ ღმერთი მხოლოდ ძლიერ მართალ და წმინდა ხარ. დაამტკიცე უფალო კლდესაზე და მცნებათა შენთასა შერყეული გონება ჩემი, რამე თუ ღმერთი მხოლოდ ძლიერ მართალ და წმინდა ხარ. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე წყლა და ცხოველად მოგიგებ დამხსნელსა მაგა სიკვდილისასა და ხმობ სიღრმით გულისა ჩემისა პირველ განსვლისა. სცოდე მილხინე და მაცხოვრე. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე შეგცოდე შენ უფალო შეგცოდე მილხინე მე რამე თუ არავინ არ ცოდვილი კაცი რომელსა არ აღვემატე შეცოდებითა. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე ჟამსა მას ნოესა მაცხოვარ ისიძვიდნენ და მათ მივემსგავსე და დავიმკვიდრე სასჯელი და დავინთქ სიღრმესა შინა. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე ქამს მიემსგავსე სულო მამისა ბასრობელსა და არა დაჰფარე შენ სიცხვილი იგი მეგობრისა ორთა მათ მსგავსად ზურგუყუნ ქცევით. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე ვითარცა ლოთ ევტოდე სულო ჩემო ცოდვისა დაწვასა ივლტოდე სოდომით და გომორით ივლტოდე შენ ყოვლისა აღზრვისა ვნებულისაგან. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე შემიწყალე უფალო შემიწყალე მე რომელი ვღაღადებ შენდამი ოდეს მოხვიდე ანგელოზთა შენთა თანა ყოველთა მიგებად საქმეთაებრ მათთა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. სამებაო მარტივო დაუბადებელო დაუსაბამო ბუნებაო სამთა გვამთა შინა ცნობილო გვაცხოვრენ ჩვენ მოსავნი სიმტკიცისა შენისანი აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მამისაგან უჟამო ძე ჟამია და შევხვდის მშობელო თვინიერ თესლისა. ეჰა უცხო საკვირველი ქალწულად ჰგიე მაწოვნებელი. ესმა წინასწარმეტყველსა სმენა მოსვლისა შენისა და შეეშინა ვითარმედ შობად ხარ ქალწულისაგან და სახილველ კაცთა მიერ და ხმობდა უფალო მესმა სმენა შენი და შემეშინა დიდება ძალსა შენსა. ესმა წინასწარმეტყველსა სმენა მოსვლისა შენისა და შეეშინა ვითარმედ შობად ხარ ქალწულისაგან და სახილველ კაცთა მიერ და ხმობდა უფალო მესმა სმენა შენი და შემეშინა დიდება ძალსა შენსა. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე იღვიძებდი სულო ჩემო იღუწიდ დიდისა მამათმთავრისაებრ რათა მოიგო საქმე ცნობითურთ და ესწრეთ გამოსჩნდე გონება და მხილველად ღვთისა და ნისლსა საღმრთოთა ხედვათასა შეხვიდე და იქმნე დიდ ვაჭარ ვინმე. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე საღმრთომან მამათმთავარმან შვილ ისხნა რა თორმეტნი მამათმთავარნი საიდუმლო კიბე აღგიმართა შენ საქმითისა აღსვლისა სულო ჩემო და შვილნი საფუძვლად და კიბე აღსავალად ყოვლად სიბრძნით წინა გიყვნა. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე მოძაგებულსა მას ესწავს ემსგავსე სულო და. გან სცენ მწიხნელსა შენსა სიკეთენი პირმშრომებისანი და მამულისა დიდებისაგან იჯმენ და ორგზის დააკლდი საქმესა და ხედვასა, ამისთვის შეინანე მიყალე მე ღმერთო მიყალე მე ედომ სახელ ედვა ესავს დარდარეულისა ბილწებისათვის სულო რამე თუ გულისქმითა შემწვარსა და მარადიც გემოთა დამონებულსა ედომ ეწოდა რომელ არს მხურვალება სულისა ცოდვათა ტრფიალისა. მიყალე მე ღმერთო მიყალე მე. გასმიეს ჰოი სულო ჩემო იობის განმართლებას კორეთა მათ ზედა რად არა ჰბაძავ შენ მისა სიმხნესა და მოიგებ სიმტკიცესა მათ შინა, რათა სცნე და ისწავნე და განიცადნე შენ არამედ უთმინო ქმნილ ხარ. მიყალე მე ღმერთო მიყალე მე. პირველ საყდართა მჯდომარე შიშველის კორეთა ზედა მჯდომარე იყო შვილმრავალი და სახელმაღალი. ფყის უშვილო და უცნაურ იქმნა რამე თუ პალატად შერაცხნეს მას კორენი, ხოლო წუთხნი მარგარიტად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა განუყოფელად არსობითა შეურევნელად პირებითა ღვთის გმეტყველებ სამხატოვანსა ერთ საღვთაებასა თანამოსაყდრესა და ერთ პატივსა და დიდ საქებასა გიგალობ სამწმინდაობით ქებულსა მაღალთა შინა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდი ამინ. შოჰბ და ქალწულებ უხრწნელო და ჰგიე ორკერძოვე ბუნებით ქალწულად მშობილი განაახლებს ბუნებისას ჯულთა, ხოლო საშო შობს განუხრწნელად რამე თუ წესთა ბუნებისათას ძლევს ღმერთი და ჰყოფს მას რაცა ენებოს. ღამით გან ვიმფსთობ შენ და კაცთმოყვარე, განმანათლე მოქნე და მიძღოდე მე ტკბილო მცნებათა შინა შენთა და მასწავე სახი ერქმნა ნებისა შენისა. ღამით გან ვიმსთობ შენ და კაცთმოყვარე, განმანათლე მოქენე და მიძღოდე მე ტკბილო მცნებათა შინა შენთა და მასწავე სახი ერქმნა ნებისა შენისა. მიყალე მე ღმერთო მიყალე მე. კიდობანი მოსესი გესმა სულო ვითარ მიმოაქვმდა მდინარისა ღელვათა და ვითარ საძლოთა შინა იშვებდი და განერა მწარესა ბრძანებასა. მიყალე მე ღმერთო მიყალე მე. ამ ქმელნი თუ გასმიან მსვრელნი პირველ წულებრივთა ჩვილთანი ჰოი სულო უბადრუკო სიწმინდისა საქმითა ვითარცა დიდი მოსე სიბრძნითა განიპოხე. მიყალე მე ღმერთო მიყალე მე. ვითარცა დიდმან მოსე სულო ჩემო არა მოაკვდინე შენ მეგვიპტელი გონება და ვითარ დაემკვიდრო ვნებათა უდაბნოსა სინანულისა მიერ. მიყალე მე ღმერთო მიყალე მე. უდაბნო დაიმკვიდრა დიდმან მოსე ემსგავსე სულო ჩემო ქცევასა მისა რათა მაყლოვანსა შინა ღვთის გამოცხადებისა ხილვასა მიემთხვიო. მიყალე მე ღმერთო მიყალე მე. კვერთხი იგი მოსესი ჯვარის სახეთ უწყოდე სულო ჩემო რომელმან გაკვეთა ზღვა და აღზღუდნა მწყურნები რომლითა უძლო შენცა ქმნად საკვირველთა ნიშთა. მიყალე მე ღმერთო მიყალე მე. არონს მოაქვნდა პირველ ცეცხლი წმინდა უზაკველი ღვთისა ხოლო ეფნი და ფინეზ შენებრ შესწირნეს სულო ყოვლად უცხო ღმთისაგან მწიკლევანი ცხოვრება. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა შენ სამებასა ერთსა ღმერთსა გაქებ სამწმინდითა ქებითა მამასა მშობელსა და ძესა შობილსა მისგან და სულსა გამოსრულსა მარტივსა არსებითა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. შენგან მიიღო ჩემი შემოქმედმან თბე უხრწნელო ქალწულო და დედაო, რომელმან შექმნა საუკუნენი და შეაყო ღმრთაება ბუნებასა კაცთასა. ღაღად ვყავ მე სიღრმითა გულისაით მოწყალისა მიმართ ღვთისა და ისმინა ჩემი ჯოჯოხეთიც ქვესკნელით და განხრწნისაგან იხსნა ცხოვრება ჩემი. ღაღად ვყავ მე სიღრმით გულისაით მოწყალისა მიმართ ღვთისა და ისმინა ჩემი ჯოჯოხეთით ქვესკნელით და განხრწნისაგან იხსნა ცხოვრება ჩემი. მიყალე მე ღმერთო მიყალე მე. ღელვათა ჩემთა ცოდვათა მე უფრო მეწამულისა ზღვისებრ აღძრული დამფარავს მეხვსევლად და დამთქამს ვითარ იგი ეგვიპტისა სამდგომთა. მიყალე მე ღმერთო მიყალე მე. გულისხმო წინა აღრჩევა სულო მოიგე ისრაელთაებრ და მანანასა მის საღმრთოსა აღირჩიე გემოთმოყვარე მაძღრივ ხმევაი ვნებათა. მიყალე მე ღმერთო მიყალე მე. ქანანელთა ჯურღმუნი სულო ჩემო უმეტეს შეიყვარენ შენ ვიდრე წყაროკლდისა რომლისაგან სიბრძნისა ტაკუკი დიდად ზრდის ღვთისმეტყველებასა. მიყალე მე ღმერთო მიყალე მე. ეშვთა ხორცნი სიავნი და ჭამადნი მეგვიპტელებრნი ჰოი სულო. ზეცისათა მათგან აღირჩიენ ვითარცა უგულისხმუმან ერმან პირველ უდაბნოს მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე ოდეს მოსე მსახურმან შენმან კვერთხის საკლდესა ცხოველს ყოფელი წმინდა გვერდი შენი გამოსახა წინასწარ რომლისაგან ვსვამთ ქრისტე უხრწნელებასა. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე განიმსწორე შენ სულო და განიხილე ვითარცა ისუ ნავესმან ქვეყანა აღთქმისა და მაშინა მოიგე ჯულიერებით საწადელი მკვიდრობა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა სამება ვარ სრული განუყოფელი განყოფილი პირებითა და ერთობა ვარ მე ბუნებით შეყოფილი ხმობს მამა და ძე და სული ღმერთმთავარი აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ღმერთი გვიშვა საშომან შენმან ზალო ხატითა კაცობრივითა რომელსა ვითარცა მიზეზსა ყოველთასა ცხოვრებად ჩვენ და ევედრე ღვთისმშობელო. სულო ჩემო აღსდე რასა გძინავს აღსასრული მოახლებულ არს და გეგულვების აღშფოთება განიღვიძე რათა შეგიწყალო შენ ქრისტემან ღმერთმან რომელი ყოველგან არს და ყოველსავე აღავსებს. სცოდეთ და უჯილო ვიქნებით და სიცრუე ვყავთ წინაშე შენსა და არა დავიმარხეთ და არცა ვყავთ მეუფეო ვითარ იგი შენ მამცენ ჩვენ გარნანო მიმცემ ჩვენ სრულიად მაღალო მამათა ჩვენთა ღმერთო. ვცოდეთ და უსჯულო ვიქნებით და სიცრუე ვყავთ წინაშე შენსა და არა დავიმარხეთ და არცა ვყავთ მეუფეო ვითარ იგი შენ მამცენ ჩვენ გარნანო მიმცემ ჩვენ სრულიად მაღალო მამათა ჩვენთა ღმერთო. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე მოღებასა კიდობნისასა შეხარეს რა იგი ზვარაქთა მათ მხოლოდ შეხებისათვის ოდენ რისხულ იქმნა ოზან არამედ სილაღისაგან მისისა ლტოლვილი სულო საღვთოთა შეეხებოდე შიშიდ. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე აბესალომ გასმიე სულო ვითარ ბრძოლ იქმნა ბუნებისა და უწყნი საქმენ იმისნი ბილწნი ვითარ საწოლი მამისა შეაგინა მან ხოლო შენ მოიძულენ უშვერნი მისნი და უსჯულონი სვლანი. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე მთავრებრივი პატივი შენი დაამონე სულო ხორცთა შენთა რამე თუ სხვად აქიტოფელად პოვე მტერი და ეჩდი ზრახვათა მისთა არამედ დახსნა იგი თავად მან ქრისტემან რათა წყალობით გაცხოვნეს შენ. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე საკვირველმან ბრძენმან სოლომონ ვრცელმან ფრიად სიბრძნისა მადლითა წინაშე ღვთისა ოდესმე ქმნა ბროტი და განსდგა რომლისა შემდგომსა მას უშვერსა ცხოვრებასა იმსგავსე სულო დახსნილი ქცევა შენი. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე გემოთაგან დამონებული და ვნებათაგან მწარედ ყვექმნილი ჰოიმე ტრფიალი სიბრძნისა ტრფიალი იქნა მეძავთა და უცხო ღვთისაგან სულო რომლისა შენ მიემსგავსე გონებითა მედგარსა ბილწებასა. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე რობოამის მსგავსად მამულნი განზრახვანი შეურაცხყვენ ხოლო ბოროტისა მის მონისა მის იერობოამისაებრ განდგომილ იქმენ ჰოი სულო ელტოდე მსგავსებასა მათსა და ხმობდი სცოდე შემინდე ღმერთო. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა მარტივი და განუყოფელი თანაარსად თაყვანისცემული ქებული წმინდათა მიერ ნათელნი და ნათელნი სამწმინდა სამება ღმერთი ცხოველი და ცხოველნი ადიდენ სულო და ერთ ღვთაებად ჰმონე აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. გიგალობთ შენ თაყვანისგცემთ შენ და გაკურთხებთ შენ ღვთისა დედაო რამე თუ ერთი წმინდისა სამებისა შევ ქრისტე ღმერთი სრული ჭეშმარიტი და შენ განმიხვენ ჩვენ ქვეყანისათა შესავალნი ცათანი. რომელსა ძალნი ცათანი აქებენ და ზრწიან მისგან ქერუბიმ სერაფიმნი, ყოველი აღგებული ყოვლით სულით ვრძნობდით და უფროსად ამაღლებდით მას უკუნისამდე, რომელსა ძალნი ცათანი აქებენ და ზრწიან მისგან ქერუბიმ სერაფიმნი, ყოველი აღგებული ყოვლით სულით ვრძნობდით და უფროსად ამაღლებდით მას უკუნისამდე. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე, ოზიას მიმსგავსებითა ჰოი სულო მრჩობულ გაქვს შენ შორის კეთროვანებაცა მისი, ბილწთა საქმეთა წურთითა და უსჯულოთა ქმნითა დაუტევენ ესენი და შეიტკბე სინანული. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე, გასმიეს ნინეველთა შეცდომა ღვთისა ძაძითა და ნაცრითა სულო რომელთა არა ჰბაძავ, არამედ გამოჩნდები უძვირეს ყოველთავე პირველთა და შემდგომთა ჯულისათა. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე, წვირისა ჯურღმულსა შინა გასმიეს სულო სიონისათვის იერემია გოდებისა მთღძველად და მცრემლთა მეძიებელად მიემსგავსე ტირილი ცხოვრებასა მისა და სხოვნდე. მიწყალე მე ღმერთო მიწყალე მე,. იონა თარშ ივტო და რამეთუ ვითარცა წინასწარმეტყველმა უწყოდა ნინეველთა მოქცევა და ღვთისამოწყალება და თქმულთა მათთვისთა არა განცვრებად იღწვიდა. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე მე დანიელ მღვიმესა შინა გასმიეც ვითარ დაუყნა სულო პირნი მხეცთანი და უწყი ვითარ ყრმათა აზარიელთა ალიმ ძაფრისა მის ცეცხლისა დაშრიტეს სარწმუნოებით. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე მე ძველისა აღთქმისანი ყოველნივე სახით მოგართვენ სულო, რათა ემსგავსო მართალთა საქებელსა საქმესა და ევტოდე ხენეშსა მას და ბილცსა ცოდვასა უკეთურსა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, ღმერთო მამაო და თანაღმერთო ძეო და ნუ გეშინის მცემელო სულო წრფელო, უმშობელო მამაო და შობილო სიტყვაო, ხოლო სულო გამოსრულა სამობით ერთო მაცხოვრე, რაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. სისხლთაგან შენთა ღებული პორფირი ღვთივგვამოვანთა ხორცთა მეუფისათა მოიქსოვა უხსნელო საშოსა შინა შენსა, ამისთვისა საკუთრად ღვთისმშობლად ქადაგებთ შენ. უთესლოდ მიდგომილი შობს ძესთა თარგმანებისა, უმამო დედამუცლად იღებს უხრწნელად და რამეთუ ღვთისა შობას სვალებს ბუნებისა წესთა, ამისთვის შენ ყოველნი ტომნი ღვთისა ზალო და დედაო დაუდუმებლად გადიდებთ. უთესლოდ მიდგომილი შობს ძესთა თარგმანებასა, უმამო დედამუცლად იღებს უხრწნელად რამეთუ ღვთისა შობას სვალებს ბუნებისა წესთა, ამისთვის შენ ყოველნი ტომნი ღვთისა ზალო და დედაო დაუდუმებლად გადიდებთ. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე მე. ქრისტე განიცდებოდა, ხოლო ეშმაკი განცდიდა ქვათ არქუა მას, რათა პურად შესცვალნეს. მთა დაღიყვანა იგი ხილვა და წამსა შინა ერთსა მეფობათა ქვეყანისათა სწოდე სულო და მარადის მღვიძარე შემწედ იყოფთ ღმერთსა. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე მე. გვრიტმან უდაბნოსამან ხმამან ღაღადებისამან ქრისტეს სანთელმან ჰქადაგა სინანული, ხოლო იროდიუმთო იქნა იროდიასთანა იხილე უბადუკო სულო და ნუ დაეცემი შენც, არამედ შეიტკბე მოქცევაი. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე მე. უდაბნო დაიმკვიდრა მადლისა წინამორბედმან და სამარია ჰურიასტანისათანა შემოკრბებოდეს მისდა და ესეთ აღუარებდეს ცოდვათა და ნათელს იღებდეს, არამედ შენ სულო ჩემო არავდეს მიემსგავსე მათ. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე მე. ქორწილი წმინდას და საწოლი შეუგინებელ, რამეთუ ქრისტე ორგზის აკურთხა იგი ხორცით არა ისერა და მისრულმან ქორწილსა მას ღვინოდ შეცვალა წყალი და ესე პირველ ნიშნად აჩვენა, რათა შენცა შეგცვალოს სულო. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე მე. აღმღებელი ცხედრისან განრღვეული შეამტკიცა, ხოლო ჭაბუკი მომკვდარი აღადგინა ძე ქვრივისა დედისა და კვალად ასის თავისა, სამარიტელს არა ეზრახა, სულიერი მსახურება წინასწარ დაგისახა სულო. მიწყალე მე ღმერთო, მიწყალე მე. წიდოვანი განკორნა შერაიხო ფესვსა მისსა და კეთროვანი განწმინდნა და ღრეკილნი და ბრმანი განმართნა და განანათლნა, ხოლო ყრონი და უტყვნი და დაღონებულნი სიტყვითა განკურნა უფალმან, რათა შენცა გაცხოვრნო სულო. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, მამასა თაყვანისმცემთ, ძესა უფროსად აღვამაღლებთ და სულსა წრფელსა სარწმუნოებით ვაქებთ სამობასა პირებით და ერთობასა არსებით ვითარცა ნათელსა და ნათელთა და ცხოველსა და ცხოველმსყოფელსა ყოველთასა. აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. უხრწნელო ღვთისმშობელო დაიცევ ქალაქი შენი, რომელი ესე შენ მიერ მეფობს საღმრთო, შენ მიერ მოაქვს ძალი და შენ მიერვე ძლევს მტერთა, ზეზთა ექმნების განსაცდელთა, მბრძოლთა გარე მიაქცევს და ჰმართებს განსაგებელთა თვისთა. ანდრია სამგზის სანატრელო მამაო, წყემსო კრიტისაო, ჩვენთვის ევედრე, რომელნი მხურვალედ გიგალობთ შენ, რათა ვიხსნეთ ჩვენ რისხვისა იწვროებისა და ხრწმილებისა და აურაცხელთა ცოდვათაგან, რომელნი სარწმუნოებით გხადით შენ. ღირსას ჭეშმარიტად რათა გადინებდე შენ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელი იქმნე ყოველთუ ბიწო და დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესსა ქერუბიმთასა და აღმატებით უზესტაესა სერაფიმთასა განუხრწნელთ მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, ხოლო საღვთისმშობელსა გალობით გადინებდეთ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, ლოცვითა ყოვლადწმინდისა დედისა შენისათა ღირსთა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთათა და მეოხებითა წმინდისა ანდრია კრიტელისათა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ..